ღვთიური სიმდაბლით მოსილი მამა ეპიფანე. ქრისტე ღმერთმა სასწაულებრივი სიმდაბლით შეამკო ღირსი მამა გრიგოლ ხანძთელი და მისი მოწაფეები. ისინი საქმით აღასრულებდნენ მონაზვნისთვის აუცილებელ სიმდაბლის სათნოებას. ერთხელ, როდესაც ნედვის მამათა სავანეში მონაზვნები შეკრებილიყვნენ, ნეტარმა მამა გრიგოლმა იკითხა: სიმდაბლე ცხოვრობს მონასტრის საძმო, თუ მხოლოდ სიტყვით ხართ მდაბალნი? მამებმა მიუგეს: თქვენი ლოცვა კურთხევით, მამა. სწორედ ამ დროს საღვთო ლიტურგიის აღსრულების მაუწყებელმა ზარმა დარეკა. კვირა დღე იყო. ღირსმა მამა გრიგოლმა მწირველ მღვდელმსახურად ხანძთის მონასტრის მამასახლისი მამა ეპიფანე აკურთხა. ეპიფანე და მასთან ერთად სხვა სასულიერონიც შეიმოსნენ ღვთისმსახურების დასაწყებად. ისის იყო მამა ეპიფანე ასამაღლებლის წარმოსადგმელად მოემზადა, როცა მასთან მოძღვარი მივიდა და უთხრა: დადუმდი. მღვდელმსახური უშფოთველად დადუმდა. ნეტარმა მამა გრიგოლმა მას სადიაკვნეში გასვლისა და განმოსვლის კურთხევა მისცა. გარშემო ყველა გაკვირვება მოიცვა. მამა ეპიფანე განიმოსა და გარკვეული დროით დიდი სიმდაბლით მოზღვრის გვერდით დადგა, რომელმაც იგი კვლავ ღვთისმსახურების გასაგრძელებლად აკურთხა. მღვდელმონაზონი განუზომელი სიხარულით აღივსო და მადლიერების ნიშნად ღირსი მამის წინაშე მუხლი მოიყარა. მოძღვარმა მას ჯვარი გადასახა და მამა ეპიფანემ განუზომელი სიხარულითა და თავმდაბლობით აღავლინა უსისხლო მსხვერპლშეწირვა. ვერავინ გაუბედა მამა გრიგოლს მისთვის განრისხების მიზეზი ეკითხა. ეს ყოველივე მან თავად განუმარტა ნეძვის საძმოს. თქვენ ყველა მიხილეთ მამა ეპიფანეს სიმდაბლე. ღვთის წინაშე გეუბნებით, მას არავითარი ბრალი არ მიუძღვის. პირიქით, თავისი სიწმინდით, ღვთისმოშიშებითა და სიმდაბლით სულიწმინდის მადლითაა მოსილი. არსებობს ორგვარი სიმდაბლე. ერთ მათგანს ადამიანი დანაშაულის გაცნობიერების შედეგად წვეული სინანულით აღწევს. მისგან სრულიად განსხვავებულია ჭეშმარიტის სარწმუნოებით ნათელმოსილი სიმდაბლე, რომელიც ისე სხვაობს წინასაგან, როგორც ნათელი ბნელისაგან. სწორედ ამ ღვთიური სიმდაბლის მატარებელია მამა ეპიფანე. ეს ყველაფერი თქვენთვის მოვიმოქმედე, რათა მეჩვენებინა, როგორია ეს უფლისმიერი სათნოება. ნეძვის საძმოს წევრებმა მუხლი მოიყარეს ღირსი მამის წინაშე და მორჩილებით მიუგეს: მართალია, ქრისტიანული სათნოებები ჩვენი საძმოსთვის უცხო არაა, მაგრამ ამგვარი სიმდაბლე ნამდვილად არ წაუგეთს. მამა ეპიფანეს ხელით აღსრულებულ ჟამის წირვაზე ნეძვის მთელი საძმო ეზიარა მაცხოვრის ცხოველმყოფელ სისხლსა და ხორცს. ისინი ერთობით ადიდებდნენ ყოვლისა დამბადებელ წმინდა სამებას.